თქვენ მას შემდეგ რაც განცხადება გააკეთეთ ფრაქციის დატოვების შესახებ, ხომ არ ყოფილიხართ რომელიმე საგამოძიებო ორგანოში დაკითხვაზე? ამათი დღის მანძილზე ვერ ვდები, ალბათ იქნება კიდე. ანუ იმ განცხადების შემდეგ, რაც თქვენ გააკეთეთ, დაკითხვაზე აღარ ყოფილიხართ? თუ იქნება საჭირო დამიზახებები იქნები. კარგი. კარგი, დიდი მადლობა, მადლობთ ნახვამდის. Თუნდაც ერთი კონკრეტული შემთხვევა ნიკო ხაჩირაშვილის, რომელიც ფრაქციის თავმჯდომარე იყო ნაციონალური მოძრაობის, მას შემდეგ, რაც მან თქვა, რომ ზეწოლა მიმდინარეობს მასზე ისევე როგორც ფრაქციის სხვა წევრებზე, ორ დღეში განაცხადა, რომ ის აღარ არის ფრაქციის თავმჯდომარე, მიდის საერთოდ ამ ფრაქციიდან, რაც თავისთავად ძალიან ბევრ კითხვას ბადებს. Თუმცა ამის შემდეგ, მას შემდეგ, რაც კონკრეტულმა ადამიანებმა დატოვეს ნაციონალური მოძრაობა, იყვნენ თუ არა ისინი კიდევ დაბარებული პროკურატურაში? იგივე ნიკო ხაჩირაშვილი, ჩვენ რამდენითაც ვიცით, თუმცა ამის, რა თქმა უნდა, ზუსტი ინფორმაცია 100%-იანი ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ რამდენითაც გავარკვა, ის დაბარებული აღარ ყოფილა. ტოვებს თუ არა ეს ეჭვებს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ნამდვილად არის პოლიტიკური დევნა? Მე არ ვიცი, ის იყო თუ არა დაბარებული. ყოველთვის მედიას ამის შესახებ ნამდვილად მანამდე ჩვენ ხედავდით. მე ვიცი, იმიტომ რომ მე არ ვიძლევი მითითებებს, ეს დაკითხეთ, ის არ დაკითხოთ. Კიდე ერთხელ ვიმეორებ. ყველამ უნდა გაითავისოს ის ახალი კულტურა, რომელთაც ცხოვრობს იუსტიციის სამინისტრო და მე პირადად. როდესაც გამომძიებელს ხელთ აქვს საქმე, არავის არ აქვს პოლიტიკურ ფიგურას მითუმეტეს უფლება, რომ ჩაერიოს და მისცეს მას მითითებები. Თუ ეს არის საზოგადოებრივი ინტერესი, რა თქმა უნდა, მე როგორც მიჯი შემიძლია მოვიკითხო, ეს პირი დაბარებული იქნა თუ არა. Ამ წუთში მე არ ვიცი. კი ბატონო, ძალიან გხოვთ, ხა ბატონო, თქვენ იქნებ მოვიკითხო და შემდეგ მოსვლას როგორ დაველოდები, მე რა ვიცი, თქვენების დამპატიჟებს. სიამოვნებით, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გპატიჟებდით მას შემდეგ, რაც მინისტრი გახდეთ. მე შეგატყობინებთ, იქნა თუ არა ეს დაკითხული, მაგრამ ამ შეგატყობინეთ ივანიშვილის მისულთან დაკავშირებით თუ შეიძლება, იმიტომ რომ თქვენ ციცით, რომ ბატონმა პარლამენტის თავმჯდომარემ პროკურატურაში საქმე გადასცა, ამ ამეთერში იყო განხილული, შემდეგ თავმჯდომარემ პროკურორმა